ქალბატონი სალომე ყავს უკვე ხაზზე. მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ქალბატონ სალომე, პირველი კითხვა მინდა დაგისვათ ზოგადად აი იმ პროცესებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. პროტესტი, დაკავებების სერია, ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებები, რომ ეს ყველაფერი პროვოკაცია და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებია და შემდეგ უკვე გავრილოვის ანონსი, რომ შემდეგი ნაბიჯი უკვე დიპლომატიური ურთიერთობები და ელჩების გაცვლა უნდა იყოსო. რას ფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით? Мы фикрим, что сейчас მიმდინარეობს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ სრულმასშტაბიანი შეტევა რუსეთის მხრიდან. Убралот დღეს ეს შეტევა მიმდინარეობს რბილი ძალის გამოყენებით. Დღეს რუსეთი იარაღს არ იყენებს, იყენებს სწორედ ისეთ გადაწყვეტილებებს, როგორიც არის ფრენების აღდგენა, ეკონომიკის მიბმა, ეხლა უკვე საუბარი იმაზე, რომ დიპლომატიური ურთიერთობები უნდა აღდგეს, ანუ მიმდინარეობს რბილი ძალის გამოყენებით. საქართველოს ევროპული განვითარების გზიდან საბოლოოდ ჩამოშორების მცდელობა და დაბრუნების ამ ქვეყნის საბოლოოდ რუსეთის მართველობის ქვეშ. რუსეთს ამისთვის აქვს ძალიან ცოტა დრო დარჩენილი, იმიტომ რომ მათ ელოდებათ მარცხი უკრაინაში და უკრაინაში მარცხის ფონზე მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამარჯვების მოპოვება სადმე სხვაგან. ამიტომ დღეს რუსეთი და მისი მოკავშირე ხელისუფლება, ქართული ოცნება, ეს არის რუსეთის საოკუპაციო რეჟიმი. ჩვენ სანამ ამას არ გავიაზრებთ, რომ დღეს ქვეყანას მართავს რეჟიმი, რომელიც არის რუსეთის მოკავშირე, ჩვენ ვერ გავაცნობიერებთ რამ ხელა საფრთხის წინაშე დგას ჩვენი სახელმწიფო. ასე რომ ჩვენ უნდა შევაჩეროთ ეს ყველაფერი უნდა შეჩერდეს იმით, რომ ეს ხელისუფლება უნდა ჩამოშორდეს მართვის სადავეებს. ეს არის გენერალური, ასე ვთქვათ, ჩვენი ამოცანა, მთავარი ამოცანა, რისთვისაც უნდა ვიბრძოლოთ ყველა. მაგრამ მანამდე არის მათ შორის პატარა, ასე ვთქვათ, ნაბიჯები, რომელიც სადაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბრძოლა. ჩვენ მოვიგერიეთ იერიში რუსეთის, როდესაც შევაჩერეთ რუსეთის კანონის, რუსული კანონის მიღება, და ეს იყო ქართველი ხალხის ბრძოლის შედეგი. ეხლა ჩვენ აი ასევე მიზან მიმართულად უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ შევაჩეროთ რუსეთის ექსპანსია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეხლა მთავარი მოთხოვნა უნდა იყოს რუსეთთან სავიზო რეჟიმის აღდგენა. მე ყველა შევახსენებ, რომ დაინიცირებულია ეს საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში ლელოს მიერ მრავალი თვეა, დღის წესრიგშიც კი არ არის შესული ეს საკითხი. და მე მიმაჩნია, რომ ვიზების აღდგენა სასწრაფოდ რუსეთთან, ეს უნდა იყოს კონკრეტული მოთხოვნა, რომლის გარშემოც ჩვენ უნდა გავერთიანდეთ დღეს, იმიტომ რომ ეს იქნება სერიოზული გამარჯვება ჩვენ თუ ამას მივაღწიეთ და ვაიძულეთ ეს ხალხი, რომ ეს ნაბიჯი გადადგან. თუმცა საბოლოო ამოცანა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის დეოკუპაცია საქართველოსი. ეს დეოკუპაცია უნდა დაიწყოს თბილისიდან. თბილისიდან, სადაც ხელისუფლება ხელში აქვს აღებული იმ ხალხს, რომელიც ყველაფერს აკეთებს ძალიან მიზან მიმართულად, რომ ჩვენ დავრჩეთ ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატის სტატუსის გარეშე. და მე მინდა საზოგადოებას ვუთხრა, რომ ეს ყველაფერი ეხლა რაც ხდება, ხო, აი ესეთი პირდაპირ შემოსევა რუსეთის როგორც საკუთარი მოქალაქეებით, ასევე ეკონომიკური ინტერესებით, რა თქმა უნდა ქმნის საფრთხეს იმისი, რომ ჩვენ რაიმე ახალი კი არ მივიღოთ და ევროკავშირთან წინ კი არ გადავდგათ ნაბიჯი, არამედ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, უვიზო მიმოსვლა, ის რაც უკვე არის მიღწეული, ეს ყველაფერიც ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ შესაძლოა რომ დავკარგოთ. ეს საფრთხე არის ძალიან რეალური და ამ საფრთხეს ჭირდება რეაგირება. ამიტომ მე მინდა პირველ რიგში მოვუწოდო ყველა მოქალაქეს, რომ დღეს შევიკრიბოთ პარლამენტთან 8 საათზე, აქ უნდა მოვიდეს შინაგან საქმეთა მინისტრი, შევახსენებს საზოგადოებას ის კაცი, ვინც დადის თურმე ჩუმად შეხვედრებზე რუსებთან და ინსტრუქციებს იღებს და ავაგებს სწორედ იმ სქემებს, რომელსაც მიყავს ეს ქვეყანა იმ კატასტროფისკენ, რასაც ქვია ვლადიმერ პუტინის რეჟიმის ქვეშ ამ ქვეყნის მოქცევა საბოლოოდ, და გავაპროტესტოთ ერთად, ერთად მოვითხოვოთ რომ გადაიდგას ის ნაბიჯები, რაც ჭირდება ჩვენ სახელმწიფოს და ჩვენი ხალხის უსაფრთხოებას. უსაფრთხოებას პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ უსაფრთხოების გამოწვევა
და გამოწვევის წყარო არის სწორედ რუსეთი. კი ბატონო, ქალბატონ სალომე, რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის ამოქმედება ჩვენი მხრიდან ბუნებრივია, რამდენად იქნება შედეგის მომცემი, როგორ ფიქრობთ? ანუ აი რა ტიპის დატვირთვა უნდა ჰქონდეს აი ამ ტიპის გადაწყვეტილებას? ქალბატონ სალომე, ეს მინდა რომ განმარტოთ, ანუ ეს არის რაღაცა როგორც პოლიტიკური აქტი, პოლიტიკური პოზიცია იქნება ხელისუფლების მხრიდან თუ რაღაც კონკრეტულ შედეგსაც მივიღებთ, იმიტომ რომ თქვენც მოგისმენიათ ალბათ ხომ და პრინციპში ყოველასთვის ცნობილია რომ ქართულეთნობის ხელისუფლებას რაღაც საკუთარი სავიზო რეჟიმი ისედაც აქვს რუსეთის მოქალაქეებისთვის, მაგალითად ანტიპუტინისტურ რად განწყობილ ადამიანებს, ხომ, ბლოგერებს, ჟურნალისტებს, მწერლებს არ ვუშვებთ საქართველოს ტერიტორიაზე და საზღვიდან უკან ვაბრუნებთ. აი სავიზო რეჟიმზე როდესაც საუბრობთ, მაშინ რა სიკეთეების მომტანი იქნება ეს ყველაფერი, როდესაც დღესაც ისედაც თავად წვეტენ ქართულეთნობის წარმომადგენლები, ვინ უნდა შემოვიდეს ჩვენს ტერიტორიაზე და ვინ არა? სავიზო რეჟიმის აღდგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს კონტროლი საზღვარზე, რომელიც მოარღვია. ქართულმა ოცნებამ მოარღვია საერთოდ საზღვარი, ჩვენი ქვეყნის საზღვარი უბრალოდ მოშალა რუსეთთან და სავიზო რეჟიმი მოგცემს შესაძლებლობას, რომ არსებობდეს ოფიციალური კონტროლი შესაბამისად იმაზე, თუ ვინ შემოდის ქვეყანაში და ეს ექვემდებარებოდეს არა იმ გადაწყვეტილებას, სწორედ რომელიც თქვენ სწორად აღნიშნეთ, დისკრეციულად, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას ქართული ოცნება და რუსეთის ხელისუფლებისთვის არასასურველ პირებს არ უშვებს ჩვენს ქვეყანაში და უშვებს სწორედ მათ მოკავშირეებს და იმ ხალხს, ვინც პუტინს უნდა რომ აქ ჩამოვიდეს, ამის ნაცვლად იქნება ოფიციალურად დაწესებული სავიზო რეჟიმი, რომელსაც უნდა დაექვემდებაროს ყველა რუსეთის მოქალაქე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ საზღვარი ჩაიკეტოს, ეს ნიშნავს აღდგენას ჩვენი, ასე ვთქვათ, კონტროლის და ეს იქნება, დიახ, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი ევროკავშირისთვის, დასავლეთისთვის, ასევე უკრაინისთვის, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ გაოგნებული არის, როგორც ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები არიან აბსოლუტურად გაოგნებული საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკით, რომელიც პირდაპირ დეკლარირებულად არის აცთენაში კი არა, საწინააღმდეგო მიმართულებით სხვა იმისგან, რასაც დღეს ევროკავშირი ჩვენგან მოელის, ასევე არიან სრულიად გაოგნებული ჩვენი უკრაინელი მეგობრები, რომლებიც პირდაპირ ხედავენ, რომ ეს არის ნაბიჯი, როდესაც შენ აძლევ უფლებას ავიოხაზებს, რომელიც არის სანქცირებული უკრაინის მიერ, მათ აძლევ უფლებას იფრინო საქართველოში. ეს არის არამეგობრული ჟესტი უკრაინის მიმართ და მეგობრული ჟესტი იმ ქვეყნის მიმართ, რომელიც დღეს უკრაინის განადგურებისთვის აწარმოებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე ფართო მასშტაბიან საომარ მოქმედებას ევროპის კონტინენტზე. ამიტომ აი ამ ნაბიჯს, ხო, რასაც ქვია სავიზო რეჟიმის აღდგენა, რასაც ქვია ის, რომ გაუქმდეს უნდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ფრენის უფლება სანქცირებულ შესაბამის ავიახაზებს, რომელსაც მიენიჭა ეს უფლება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ეს იქნება სწორი მიმართულებით მიცემული სიგნალი. კი ბატონო, ამიტომ არის, რომ ჩვენ ამას მოვითხოვთ, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, ბევრი ადამიანი წერს მათ შორის სოციალურ ქსელში, რომ რატო არ ითხოვთ ხელისუფლების გადადგომას. რა თქმა უნდა, ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. ამის გარეშე ამ ქვეყანას, მომავალი დამოუკიდებელ საქართველოს, სუვერენულ საქართველოს მომავალი ამ რუსული საოკუპაციო რეჟიმის დემონტაჟის გარეშე არ აქვს, მაგრამ ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება და ამ პროცესში მნიშვნელოვანია ყველა ის ბრძოლა, რომელიც ჩვენ უნდა გავმართოთ იმისთვის, რომ აი როგორც მოვიგერიეთ იერიში რუსულ კანონზე, ესევე ეხლა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ გადაიდგას ის ნაბიჯები, რომელიც სწორი სიმეტრიული პასუხია რუსეთის რბილი ძალით გაცილებულ იერიშზე. ქალბატონ სალომე, ასევე მინდა გკითხოთ, რა შეიძლება ველოდოთ, რა შეიძლება იყოს შემდგომი ნაბიჯები და თუნდაც პროვოკაციები რუსეთის მხრიდან და რა გულისხმობ? დღეს მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილმა არ გამორიცხა, რომ განხილვის დონეზე არის რუსეთთან სარკინიზო მიმოსვლის აღდგენის საკითხიც. ამის შემდეგ გავრილოვმაც გავცელა, უფრო სწორედ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა, რომ შემდეგი ნაბიჯი არის უკვე დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა და ელჩების გაცვლათო. ქალბატონ სალომე, როგორ ფიქრობთ, აი რამდენად რეალური შეიძლება იყოს ეს ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რასაც უკვე ხედავთ, ხომ, თავად რუსეთის მხრიდან პუტინის გადაწყვეტილებებს? რეალურია. რეალურია.
იგივე თუნდაც დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ამ შემთხვევაში. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს ხელისუფლება არის თავიდან ბოლომდე კიდევ ერთხელ ვამბობ, ნურავი ნუ მოიტყუებს თავს. ეს არის ხელისუფლება, რომელსაც ავტონომია გადაწყვეტილების მიღების არ აქვს. მათ ისინი არიან ინძულებული შეასრულონ ის დავალება, რაც მათზე გაიცემა. თუ დავალება იქნება დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა, ეს დავალება მათი მხრიდან შესრულდება. კენიზიქსის აღდგენა იქნება, ამასაც შეეცდებიან. ეს ხელისუფლება შეასრულებს ყველა რუსეთის დავალებას, თუ არ შეხვდა წინააღმდეგობა ქართველი ხალხის და რუსეთისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ჩვენ თანამოქალაქეებს ესმოდეთ, სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაა ეს, იმიტომ რომ რუსეთი ძალიან დიდხანს დარჩება იზოლირებული დანარჩენი სამყაროსგან. ამიტომ აი ამ ჩვენ პატარა ქვეყანას, რომელიც გეოპოლიტიკური თვალსაზრისით არის კარიბჭე გარკვეულწილად, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, რუსეთისთვის სრულად დაპატრონება ჩვენს ქვეყანაზე არის დღეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ამიტომ ისინი ამისთვის დღეს იბრძვიან ყველა შესაბამისი გზით. ამას უნდა დახვდეს ურყევინება ქართველი ხალხის, რომელმაც ჯერ ეხლა უნდა დემონსტრირება გაუკეთო დიახ მათ შორის იმით, რომ გამოვედით ჩვენ მრავალჯერ გამოვედით ქუჩაში რუსეთისთვის პასუხის გასაცემად, დღესაც ქუჩაში უნდა გამოვიდეთ, რომ პასუხი გავცეთ საღამოს 8 საათზე, მაგრამ საბოლოო პასუხი, რომელიც ქართველმა ხალხმა უნდა გასცეს რუსეთს და პასუხი, რომელიც უნდა გასცეს დასავლეთს, რომ ჩვენი არჩევანი არის მართლაც ევროპული მომავალი ამ ქვეყნის, ეს პასუხი უნდა გაიცეს ხელისუფლების შეცვლით ჩვენს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონ სალომე სამადაშვილს, უსმენდით პირდაპირ ეთერში.